გაგასო ჩვენს პროგრამას მოკლედ შემდეგ რომ მოვალუფროთ სხვა ვინაიდან ბუკლეტებს დაგერიგებ შენ როიკავი საბჭოს თავმჯდომარე მე შიფერზე მოვედი და შიფერი არ მომედი ძველი სად წავიდა ეს ყველაფერი სად წაიღეთ მოგვეცით დევნილ ვიყავი ქუჩას ვიყავი რატომ გენაცვალე რო შემოხვალე რო შემოხვალე რა შემოხვალე რა აი გეს ახლავებ სკოლაში რო შემოგთავაზე დაწყები სკოლაში და იქიდან წაგაგებული შიფერი და კარი მე თქვენ სახში ვიპოვე. ფელია, მე ვიყავი ამის მოკ. თქვენ გულისხმობ თუნდაც ჩვენ გუნდიდა რომ მან ახსენა რომ რუმი ჩვენ ომი დაიწყო საქართველოს მხარეს თუ არის თქვენ ინფორმაცია გაქვს? თუ შეიძლება მიმითითეთ წყარო სად შეიძლება ეს ნახო? გული წდება იმდენ ფულს ფლანგავს. იმდენ ფულს ფლანგავს მაგ გაბერილებისთვის, უკაპეიკობისთვის. ნახავ შენ? Deda, შენობით მოგმართა როგორც და თქვა უნდა აბანურა. ეხლა მომისმინე. ნახავ თქვენ სულ დაგუნდა მე მეწოდება ის კაც. ის არა პოლიტიკოსა დაბადებული. მოდი გარეთ რა ცელებროს ბიჭო. ჰა, სადაც სადაც იყო ბიჭო? სადაც იყავი სახში მალებოდი ბიჭო. ურთლები ვიტიყავი. ასკი დაყვებოდი ბიჭო, გიერდები რუსებს ამზე დამდას.